ठारे बामा सार मोकोलिया आर मोकोलिया मारते भी मिजाजिस गामो आखल मा खेली सुफले बारों खुया इस सुफिया के आंबो सीमा रात खमाउंदा मोसमें निधारा भी नारों दा उसमें दा सुका नुनो थारा विस मागराम रोदे सनामु सोब इस खारिस की रोमेलिक साम सुखार मुद्मी वाद अराती लारी सुल साकर्टेलो शितखोरो शिकाताकी जवास मिगमा आनु शिमशिवस Iko sami atasilari, ta gakhda ekusi atasilari. Anu imis gamoro shen dasavletshi, tavze vigatam kheli gadagisvas. Shen itkhov sheni kvetmis dabomdvas. Da tavistumrot politikuri asparezidan natsionaluri mozdroba. Ebuli kartuli politika da chven amisi unda. Gavarjobat. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით. ის რომ არც ერთი თქვენგანი ეხლა ფეხს არ იცვლის ასე წვიმაში, ესეც მაჩვენებელია. წვიმა ვერ შეგვაშინებს, ვერც ქარიშხალი, ვერაფერი ვერ შეგვაშინებს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში მოვაწესრიგოთ ყველაფერი. ქუჩა, უბანი, სახლი, ქალაქი, მოვაწესრიგოთ ჩვენი ქვეყანა. სწორედ ამიტომ თბილისის მერად, ჩვენ წარმოგიდგინეთ ძალიან ღირსეული ადამიანი, ბატონი დიმიტრი ლათქიფანიძე და დღეს უნდა წარმოგიდგინოთ ბატონი ვალერი ჩოჩია, კახა ძაგანია, გარნიკ სიმონიანი, ეს სამი ადამიანი. მე მინდა ბატონ კახას ძალიან დიდი მადლობა უთხრა მისი გვერდში დგომისთვის, მისი გავლილი პოლიტიკური ცხოვრებისთვის, ასევე ყველა იმ ადამიანს, ვინ დღეს ჩვენს გვერდით არის. მინდა თითოეულ მათგანს უსურვო წარმატება და ალბათ არ ვისარგებლოთ ბოროტაც თქვენი გამძლეობით და მათ მივცე მორიოდეს იყვას. არ დაგავიწყდეთ სამივე ბიულეტენში: მერი, მაჟორიტარი და პარტია ნომერი 3. ჩვენ გავიმარჯვებთ. ორი სიტყვი თვითყვი, ჩემო მეგობრებო, ჩემო ბატონებო, ქალბატონებო, მე მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკულად გურჯანაძე ერთიანმა ოპოზიციამ გამარჯვება მოიპოვა ადგილობრივ არჩევნებში. უბრალოდ ამას სჭირდება ცესკოში, ამას სჭირდება გაფორმება, არჩევნებზე მოსვლა და ბიულეტენის ჩაგდება სამი ნომრით, შემოხაზული სამი ნომრით. ასე რომ არჩევნები შეიძლება ითქვას, რომ დამთავრებულია ჩვენი გამარჯვებით. გაიმარჯვეთ ხალხო. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, არ მოგაცხადეთ ახ ამ წვიმაში, მადლობას მოგახსენებთ ჩვენი თანადგომისათვის. მადლობა ბურჯანაძე ერთიან ოპოზიციას ჩემთვის ასეთი ნდობის გამოცხადებისათვის. მადლობა თქვენ გამარჯვების შემთხვევაში ყველა ისნის მაცხოვრებლების, მოქალაქეების უფლებების დამცველი გეყოლებათ ვალერი ჩოჩია, რომელიც პირდებით ვიზრუნებ ყოველი თეთრი ყველა სოციალური პროექტი, რომ დროულად განხორციელდეს და თქვენამდე მოვიდეს. მადლობა თქვენ ყველას. გამარჯობათ ბატონებო, მადლობთ რომ მოგძანდით. დათვალთ, მოგემსახუროთ, რომ მომა და დაგირკითხოთ ღირსები ვარ. თქვა მიეცით ბურჯანაძეს ერთიანი ოპოზიციას, დიმიტრი როსტიპანიძე, მადლობთ რომ მოგძანდით. ფიქრობ რომ ეს დღე კარგად დაგვამახსოვდება. ჩვენი გამარჯვების დასაწყისია. შემოხაზეთ ნომერი 3 და ჩვენ ყველა გავიმარჯვებთ ერთად. მთავარია რომ გაიმარჯოთ თქვენ ხალხმა და ჩვენმა ქვეყანამ და ჩვენ ამისთვის ვიმსახურებთ და მოგემსახურებით. დიდი მადლობა. მოდით ერთად მოვაწესრიგოთ ისნის რაიონი, ჩვენი ქალაქი და ჩვენი ქვეყანა. ღირსშესანიშნავი და დასამახსოვრებელი დღეა. ისნის რაიონის ამომრჩევლის წინაშე ამ არაჩვეულებრივ ამინში წარუდგინეთ სამი არაჩვეულებრივი კანდიდატი: ჩემი მეგობარი და თანამებრძოლი ბატონი კახა ძაგანია, ასევე ჩემი მეგობარი და თანამებრძოლი ბატონი გარნიკ სიმონიანი და ბატონი ვალერი ჩოჩია. ორწმუნი ადამიანი, თავისი დევნილებისთვის ძალიან ბევრი რამის გამკეთებელი და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს სამეული მთელ გუნდთან ერთად და ერთიანი ოპოზიციის ყველა ლიდერთან ერთად მოაწესრიგებს ქალაქს, მოაწესრიგებს უბანს და მოაწესრიგებს თითოეულ ოჯახში ყველა იმ ყოფის პრობლემას, რომლის გამოწვევის წინაშე თითოეული ოჯახი ისნის რაიონში არის. პრაქტიკულად შეიძლება თქვას, რომ ბურჯანაძე ერთიანმა ოპოზიციამ
მიაღწია გამარჯვებას ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში, ამას სჭირდება უბრალოდ მოსვლა და CSK-ში ამის გაფორმება. ამას სჭირდება მოსვლა არჩევნებზე და სამი ნომრიან შემოხაზული ბიულეტენის ჩაგდება საარჩევნო ყუთში. აი როგორი ამინდია და ძალიან გვიხარია რომ ამამის შეხვდით აი ესეთ ერთგულ ამომრჩევლს. ჩემ სამომრჩევლებს მიუმართავ რომ გააკეთონ სწორი არჩევანი და თქვენთან ერთად მოვაწესრიგოთ ისნის რაიონი, ჩვენი ქალაქი და ჩვენი ქვეყანა. ვეცდებით დავეხმაროთ ჩვენ ხალხს. ეს წვიმა, კაი წვიმა. ყველაფერს გავაკეთეთ იმისთვის, რომ გამარჯობა მოიპოვოთ.